რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებსა და კავკასიაში სოჭის ოლიმპიადის დამთავრების შემდეგ მოვლენათა განვითარების შესაძლო სცენარებს განიხილავდნენ ვაშინგტონში გამართულ შეხვედრაზე. ჯეიმსთაუნის ფონდმა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საჯარო გამოსვლას უმასპინძლა. Საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მიხეილ სააკაშვილის პირველი საჯარო გამოსვლა ვაშინგტონში ჯეიმსთაუნის ფონდის ინიციატივით დაიგეგმა. Სხვადასხვა ინსტიტუტიდან მოწვეული ანალიტიკოსები განიხილავდნენ მოვლენების შესაძლო განვითარებას, რომელიც კავკასიაში სოჭის ოლიმპიადის დამთავრების შემდეგ არის მოსალოდნელი. ჯეიმსთაუნის ხელმძღვანელი გლენ ჰოვარდი დღეს საუბრობდა საშუალებაზე, რომელსაც ჩრდილოეთ კავკასიის ხალხს დასავლეთთან დასაახლოვებლად საქართველო აძლევს. Ჩემი აზრით, საქართველოს თავაზობს ჩრდილოეთ კავკასიას ფანჯარას დასავლეთში. ვფიქრობ, ეს ჩრდილოეთ კავკასიისთვის რეპრესიებისა და სადამსჯელო ღონისძიებების ალტერნატივა უნდა იყოს. პრეზიდენტმა სააკაშვილმა შესაძლებელი გახადა მათთვის ჩამოსულიყვნენ თბილისში და მიეღოთ დასავლური ტიპის განათლება. ჯეიმსთაუნის ფონდის კონფერენციას იბრაჰიმი აგანოვი ესწრებოდა, რომელიც აფხაზეთის ომში ქართული მხარის წინააღმდეგ იბრძოდა და ჩრდილო კავკასიელ მოხალისეთა ბატალიონს ედგა სათავეში. კონფერენციის დაწყებამდე მას მიხეილ სააკაშვილი ჭეხვდა. ყოფილ ზოს დღეს განსხვავებული პოზიცია აქვს და აღნიშნავს, რომ კავკასიის რესპუბლიკებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჰქონდეთ ურთიერთობა საქართველოსთან, როგორც რეალურად ჩამოყალიბებულ სახელმწიფოსთან. Თუ გვინდა რომ თანამედროვე პირობებში გადავრჩეთ, აუცილებელია კავკასიის რესპუბლიკების ერთმანეთთან დაახლოება, შეხების წერტილების მოძებნა და საერთო ისტორიული წარსულის გახსენება. Ამ საკითხში ჩვენ საქართველოს იმედი გვაქვს, რადგან რეალურად მას აქვს სახელმწიფოებრიობა და პროგრესული განვითარება. Ჩვენ დიდი იმედით ვუყურებთ საქართველოს და ვფიქრობთ, ის იქნება კავკასიის ყველა ხალხის თანამშრომლობისა და გაერთიანების ავანგარდში. იაგანოვი ბოლო წლებში და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ფიგურა აგრესიული თავის დროზე აფხაზეთის ომის ჩვენ წინააღმდეგ აქტიურად მოუწოდებს აფხაზებს რომ გადახენენ რუსეთთან ურთიერთობებს და გაიხედონ ისევ საქართველოსკენ. რისთვისაც მას ბევრი პრობლემა შეხვდა, რამდენიც ვიცი და თავისთავად აქ რო ჩამოვიდა ეს ჟესტია მისი მხრიდან ძალიან დიდი რისკის მატარებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცნობთ რუსების რეაქცია რა შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენი სიტუაცია არის ძალიან კონკრეტული. პირველად ასრულებს საქართველოს შექმნა თანამედროვე სახელმწიფო კავკასიაში. ეს სახელმწიფო მაგნიტივით იზიდავს როგორც მაგალითს ყველა კავკასიელ ხალხს. რუსეთის ჯარებს აუცილებლად მოუხდებათ კავკასიის დატოვება, ადრე თუ გვიან ორივე მხარეს, ჩრდილოეთისაც და სამხრეთისაც. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ამ მომენტის ვერასოდეს ვეღარავინ კავკასიელი ხალხები ვერ გამოიყენოს იარაღით ხელში საქართველოს ქართველი ხალხის წინააღმდეგ. კონფერენციაზე დამსწრეთა ნაწილისთვის მიხეილ სააკაშვილის მიერ მოხსენების დროს იბრაჰიმი აგანოვის ხსენება მოულოდნელი აღმოჩნდა. თქვენ ცნობილი ხართ რთული საკითხების მიმართ გაბედული მიდგომებით და ზოგჯერ პოლიტიკურ ვითარებას 180 გრადუსით აბრუნებთ. Როგორც წარმოადგენთ, იბრაჰიმი აგანოვი ადასტურებს, რომ შეგიძლიათ შეხედოთ პოლიტიკურ საკითხებს მოულოდნელი და განსხვავებული კუთხით. გეკნებოდა თუ არა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართაც განსხვავებული მიდგომა და წარმოიდგენდით თუ არა აფხაზეთის აღიარებას. აბსოლუტურად არა, თქვენ მეუბნებით, რომ დავთმოთ ჩემი ოჯახის სახლი ეშერაში, სადაც ჩემი წინაპრები დაიბადნენ. იქ ერთმანეთის გვერდით ცხოვრობდნენ აფხაზები და ქართველები. ეთნიკური ქართველები გამოიყენეს ეთნიკური აფხაზების წინააღმდეგ და ეთნიკური აფხაზები ეთნიკურ ქართველებს დაუპირისპირეს. საბჭოთა კავშირი და მისი მენტალობა მხოლოდ ახლა მარცხდება. საბჭოთა მენტალიტეტის სკოლა სწორედ ეთნიკური უპირატესობების გამოყენება იყო. ექსპერტების თქმით, თუ როგორი ვითარება იქნება სოჭის ოლიმპიადის შემდეგ საქართველოსა და რეგიონში დამოკიდებული კიევის მაიდანზე მოვლენების განვითარებაზე. შეძლებს თუ არა პუტინი მაიდანის რევოლუციის ჩახშობას, ამაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული საქართველოშიც. სიტყვაზე საომალოდ რამე რომ გართულდეს მთიან ყარაბაღში. დახედეთ რუკას და ნახავთ, რომელ გზას გაივლის რუსეთის სომეხი ძმების დასახმარებლად. ხოლო თუ პუტინი უკრაინაში დამარცხდება, ეს იქნება მისი დიდი თამაშის დასრულება როგორც რუსეთში, ასევე მსოფლიო არენაზე.